დავდალნები ჩემს გამომწერებს. მინდა რომ დავიწყო დღევანდელი ეთერი, აი ესეთ ფორს-მაჟორულ ვითარებაში. ქართული ოცნების პოლიტიკურმა გუნდმა, როგორც იქნა, ამოარწყია თავისი საპრეზიდენტო კანდიდატი. ამოარწყია რა, დიდი ხანი დაასახელეს ეს, იცოდნენ, იქ ვიჭირდებოდათ და ახლა ამას რა კომენტარი უნდა, მე არ ვიცი, ეტყობა თითოეული თქვენგანი უკვე კარგად გრძნობს ჩვენი დამყაყებული პოლიტიკური წყობის მარწუხებს კისერზე და შეირჩა კაცი სანდო, მთავარია პირველი ნიშანწყაროა ამისი. ზოგადად საპრეზიდენტო პროცესს მინდა შევეხლიანო. უბედურება რა არის, იცით? არა ის არის უბედურება, რომ ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა კიდე დამატებით ერთი მონა აირჩია პრეზიდენტად და მოგეხსენებათ თქვენ რა, ბიძინა ივანიშვილი არის გაღმერთებული კაცი, რომელმაც თავის საკუთარი თავი შეაგარა წმინდა ექვთიმეს, ხო და ნუ აკეთებს დარგის აქეთ-იქეთ რაც უნდა, გადააქცია საქართველო მის ფაბრიკად და ამ ფაბრიკის დირექტორია და რასაც უნდა იმას აკეთებს, მე ვიტყვით ამას დიდი ხანია, მაგრამ ჯერ იყო და იდიოტი მარგველაშვილი მოგვაყვანია, პრეზიდენტად გვიძახა რომ ახლა ეს თუ არ იქნება პრეზიდენტად რა გვეშველება ჩვენ, დავიღუპებით და ასე შემდეგ. აბა ეხლა ერთხელ დამიდექით გვერდში და რა ვქნა მიღალატა ყველამ და რაღაცა და მოიყვანა აი ეს იდიოტი მარგველაშვილი, მერე ამას ეჩხუბა, გააგდო, მერე მოიყვანა იდიოტი სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც მშობლიური ენა ქართული არ იცის და მე ასეთი კომიკი არ ვიცი რა, ესეთი სასაცილო პერსონა თუ შეიძლება ვინმე მონახოს სადმე პრეზიდენტად კი არა, ნუ რა ვიცი, ახლა ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით, არ ვიცი რა კრიტერიუმებით იმსჯელა მე ამ კაცმა, მაგრამ პრეზიდენტად დანიშნა ადამიანი ნებისმიერ წარმატებულ ქვეყანაში, აი იმ დონეზე რო იცოდე იმ წარმატებული ქვეყნის ენა, ახლა სალომე ზურაბიშვილი ქართული ენა, კარისკაცად ან ტუალეტის მრეცრავად არ მიგიყვანენ. ესაა რეალობა და ახლა გვეუბნება რომ მესამეთაც უნდა შევაგდოთ ამის. ნუ კი აღარ გვეუბნება უკვე ქართველ ერს არჩევნის უფლება წაართვეს, ქართველი ერი გახდა პოლიტიკური იმპოტენტი. ახლა მოგწონთ, არ მოგწონთ ეს რეალობა, ამ ყველაფრის დანახვა ეს უკვე ცალკე საკითხია, მაგრამ ეს არის ჭეშმარიტება და აგერ ყაველაშვილი ამოძებნა, ამოთხარა, ამოჩხერა მიწიდან. სამაგეროდ კითხვებს არ გასვამს, სამაგეროდ მარგველაშვილის დანიშვნა პრეზიდენტად თუ შეთანხმა ამერიკაში და ენჯეოშნიკი იყო და იქ კიდე დავერბოვკებული ყავდა ვიღაცას მარგველაშვილი და მართავდა. ზურაბიშვილი თუ დავერბოვკებული იყო ვიღაცის მსახური იყო და მართავდა, აი ყაველაშვილი უკვე აღარავის მსახური არ არის და ყაველაშვილი თურმე განათლება აქ არ ყოფილა მთავარი, განათლება, ცალკე საკითხი არის რა, რას უძახიან ესენი განათლებას, ჰაბიტუსი ყოფილა მთავარი, ჰაბიტუსი ქონია მაგარი და ფაქტიურად შეკრა ეს სპორტსმენების კამანდა, რომ ვიღაცა ახლოს არ ისე ფიზიკური განადგურებაში შეწარბება და დაჯდა პარლამენტში და პრეზიდენტიც მისია და თუ ვინმე ფიქრობთ აქამდე რომ გაკლდათ რაღაცა ხმები ქართული ოცნების რაღაცა აი ამდენი, იმდენი, ვსო შეივსო ის საკონსტიტუციო უფლება და ეს იდიოტი, ეს ჩამოყალიბებული რეგვენი განათლება, ახლა მე არ ვიცი რა განათლებლობას რას უძახით და განათლებას კიდე რას უძახით, სოფელში გლეხი მოიპოვება, რომელმაც ყაველაშვილზე უკეთ იცის ამ ცხოვრების ავიდა კარგი და საჭირბოლოტო საკითხები კაცო. არ შეიძლება ასე მიუდგე ამ ყველაფერს და ასე განსაჯო ყველაფერი. ასეთი გაგებით ქვეყანაში პარლამენტარები რო არ ხდებიან კლასიკური გაგებით და სახელმწიფო ინტერესით და ერის ინტერესით მიგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, სადაც ვართ, თორე ხოსე მუხიკა აგერ იყო პრეზიდენტი, რომელიც თავისი სიმაღლეებიდან გლეხის დონეზე დაეშვა და არანაირი პრივილეგიით არ უსარგებელია, იმიტომ რომ მიაჩნდა, რომ რაც შემოსავალი უნდა ქონოდა, ამითი ბავშვთა სახლებს უნდა დახმარებოდა და ღარიბი უნდა დარჩენილიყო მატერიალური მოცემულობებით, მაგრამ სულ მდიდარი კაცი იყო, ხო შეიძლება ესეთ ვინმე შევადაროთ ჩვენ ივანიშვილი ისეთ თოჯინად. ესაა მწარე რეალობა, ჩემო კარგებო, და ამას თვალი უნდა გაუსწოროთ. თქვენ მოგწონთ ეს არ მოგწონთ, ასეა. აი მოვა ეხლა დაჯდება ეს, განცხადება გაკეთებულია და დაიწყება იქედან სისაზიზღრის წამოფრთხვევა. აი მე რო ვიგინები ეთერში, თქვენ მე მლანძღავთ ზოგიერთი და კაცი ვარ და რა თქმა უნდა წამომცდება სიტყვა, არ უარყოფ მაგას, მაგრამ მე არანაირი ვალდებულებები არა მაქვს. სახელმწიფოებრივ, მე არანაირ ჩარჩოში არ ვზივარ. ჩემ ტყავზე გავიარე ამ რეპრესიული მანქანების ყველა სიმკაცრე და ხო შეიძლება მე ეს ყველაფერიც რატომაც არა, ხო? რატო არ შევაგინო? მაქვს მაგის სურვილი და ვაგინებ, მაგრამ ყაველაშვილს იქ პარლამენტში რო ზიხარ, რაღაცა ჩარჩოში რო უნდა ჩაჯდე, რაღაცა ღირსება რო უნდა გაგაჩნდეს, უფრო მეტი ვიდრე ჩვეულებრივ ადამიანს, შეიძლება და მოთმინების ვალდებულებაც უფრო მეტი რო გაქვს. შენ როგორ გამოდიხარ და ქუჩის ბიჭივით ისა ხელს ხელზე ურტყავ და მოდი მაშინ დავაგინოთ ამის დედას ეს შენიც. ესეთი კაცი მოდის პრეზიდენტად და დადექით ეხლა მერე თქვენ და მოუწვევთ მაგას გადაწყვეტილებები და რიტორიკა. და ვიღაცას ჩემი სიმართლე არ მოწონს და ყაველაშვილის დედის პროჭის გინება ხო ჩაგესმოდათ ყურში ანგელოზივით რა, ღმერთმა შეგარგოთ კაცო, ეგ არ არის ყაველაშვილის ბრალი, ეს არც ივანიშვილის ბრალი, ეს არის თქვენი ბრალი, თქვენ დაუშვით ამ ქვეყანაში მარგველაშვილები, სააკაშვილები, ივანიშვილები, ყაველაშვილებიც და ღმერთმა გაცხოვროთ იმ რეალობაში და იმ ჭეშმარიტებაში, რასაც უშვებთ. თქვენი სიჩუმით, თქვენი სიჩლუნგით და რო გეტყვი ამ პატარა ხანში ეს მიწა შენი არ არის და გააჯვი აქედან. ადგები და გააჯვამ. თუ არ გააჯვამ და მაშინ მოგინახავენ შესაბამის ადგილს და დაგარჭობენ იქ, ამოგთხრიან და დაგარჭობენ იქ, სადაც მოუნდობათ. ხვალზე გარიგდებიან ჩინეთთან, ერთ სოფელს ჩამოასახლებენ და აგახვევიებენ მაქედან სადაც ახარ. აი ეს არის რეალობა, ეს არის ქართული კაცის დღევანდელი რეალობა. მწარე რეალობა, მაგრამ სწორი მდგომარეობაა, რომლის დანახვა ბევრს არ უნდა. ბევრი ამას კომიკურად უყურებს. უყურებს ამას კომიკურად და ფიქრობს ამას, რომ ყაველაშვილი რატო კაცო, იქეთ ანადოლიძე პარლამენტარი, იქეთ ყაველაშვილი პრეზიდენტი, იქეთ იდიოტი იაგო ხვიჩია, რაღაცა ოპოზიცია რო ქვია. სხვათა შორის ამას წინათ უყურებდი, არა ვერავინ ხო ვიგაბედავ ეხა შესვლას. დიდი ბატალიანობის რა, ყველას კაი ბიჭის როლის თამაშობდა, ვინ შევა ხო? და ვინ იაგო ხვიჩია შესკუპდა პარლამენტში და სახელმწიფოებრიობანას თამაშობდა. მეო აქო რა მესმის, კიდე თქვენ ნაცებს ახსენებთ, ხოცებს ეუბნება. ნაცებზე თუ არ უნდა ილაპარაკოთო ბიჭო. ხალხმაო რა დაგიკვეთათო თქვენო, რა დაგავალათ თქვენ ხალხმა, იმაზე უნდა ილაპარაკოთო. იმაზე უნდა იყოს მსჯელობა თუ არა ნაცმოძრაობაზე კი არ უნდა იყოს მსჯელობა. და ეს მართლა ნაცების თვითონ გაკეთებული ნაბიჭვარი დავიწყდა ვინ არის ეს იუდა. იუდას სახელი კი არ შეცვლია, ჩემო იაგო. ამდენი წელი გავიდა 2000-ზე მეტი, მაგრამ იუდა დარჩა იუდა, შენ ნაცი გაგიყიდია, კაცი გაგიყიდია, ქოცი გაგიყიდია, გამყიდველი კაცისას. თუ გინდა არა კაცისას. ქვია იუდა. და იუდა ხარ, შენ იუდაა შენი სახელი. ზედაც გინდა იქ დაჯექი შენ იმ დედაში ვიცი. შენ თუ გონია შენ უკეთესი ხარ რამით ყაველაშვილს, შენ შეიძლება გქონდეს ამბიციები რომ უკეთესი ხარ. მაგრამ დაგაკლდა ის რაღაცა ჰაბიტუსი, იმიტომ რომ შენ ჰაბიტუსით უფრო პატარა ფალოსი ხარ და ის უფრო დიდი ფალოსია. და კოლექცია შეკრა საქართველოში, მანდამაინც რატო ამ საპარლამენტო ცხოვრებაში რა, ამ მართლა ამ ჯუჯაკაცმა ამის ფალოსი დედაც რომ იქ სადაც საჭიროა. და შექმნა აგერ სპორტსმენი ფალოსი, აგერ პრეზიდენტის ნასპორტსმენალი ფალოსი, აგერ იაგო ნაიურისტალი ნანაცარი ფალოსი და ასეთი ფალოსების კოლექცია. და თვითონ რო გადახედო ამ ყველაფერს, და ერთი სიტყვით დავახასიათებდი მარტო ამ ნაძირალას. ივანიშვილზე მაქვს ლაპარაკი რა. აი ესე შეშინებული თვალებით რომ იმზერდა ზევით, ასე რო უყურებდა იარუსებს. მარჯვნივ, მერე მარცხნევ. რამდენი იჯდნენ, ეყოფოდა თუ არა ეს მის თოჯინების თეატრს წარმოდგენის დასადგმელად. აი ეს არის მთელი უბედურება. იქეთ პაპუაშვილი ნაძირალა ყოფილი ნაცი და ასეა. ახლა იცით რა არის? მართლა ხო გაიცინებდა კაცი საპირალი რო არ იყოს, ოღონდ მართლა გაიცინებდა გულახდილად გეტყვით რა. სასაცილო არის. მაგრამ სატირალიც რო არის, იმიტომ რომ შენი ქვეყანა რო არის და გულზე რო გხვდება, აი ესაა მთელი უბედურება თუ არა. ამას კაცი სერიოზული თვალით თუ შეხედავს,. და ამას დაარქმევს პარლამენტს, სახელმწიფოს, იმას პარლამენტარებს, ამას პრეზიდენტს, ხო? ის კაცი აცდება რეალურ მსჯელობას, თავს მოიტყუებს, ყალბი იქნება. ეს იქნება უბედურება. მაგრამ რა არის, იცით, აი ეს სიყალბე, ყაველაშვილი რო ქვია დღეს, იდიოტი, ფალოსი. უნდა იყოს საქართველოს შეიარაღებული ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. სპორტსმენი, კარგად დარბის, ლიდერია, მაგრამ მაგალითის მიმცემი არ არის. მაგალითს ვერ მისცემს. ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი უნდა იყოს კაცი, რომელსაც ჯარში არ უმსახურია. არ ეცალა, მაშინ სპორტს თამაშობდა. უცხოეთში საკუთარ თავს ყიდდა იმ 90-იანებში ქვეყანას რო უჭირდა, რომ ფული დაეგროვებინა. იმ დროს, როცა მაგასაკის ახალგაზრდები საქართველოსთვის აფხაზეთში და სამაჩაბლოში ომობდნენ, ეს ფეხბურთს თამაშობდა, ფულს აგროვებდა, კაპიტალს ზრდიდა, წარმატებული კაცია. და მისმა თაობამ ყველა დროის ასპარეზობაში ჩააჯვა სიმართლე ესა რამეს მაინც მიეღწიათ. დაქცეული იყო კი ლათინოამერიკული ქვეყნები გეთანხმებით რა, მაგრამ მარადონა შობეს იქ რა. იქ სოკრატესი შობეს. იქ ისეთი ადამიანები მოევლინენ კაცობრიობას, რომელმაც მსოფლიო ვარსკვლავები წარმოაჩინა და მოხსნეს საოცრებები. მარადონას რო უთხრეს პოლიტიკაში წასვლა, იცით რა პასუხი გასცა? როგორ კაცო? ამას როგორ ვიკადრებო? მე ხო იმ საზოგადოებიდანა ვარ წამოსული, რომელსაც ეს პოლიტიკოსები 24 საათის განმავლობაში ძარცვავდნენო. და მე იქ როგორ ვივარგებო ამის ჩამდენად? აი რას ნიშნავს სიმაღლე, გლეხური სიმაღლე, სადაც ჭამ იქ რომ არ მოჯვა. ესეთი ყაველაშვილი არის. ყაველაშვილი გაუნათლებელი კი არ არის, ყაველაშვილი უწიგნურია. უწიგნურია. მე არ ვიცი. საქართველოში განათლება იმას ქვია რამოდენიმე დიპლომი რო გვაქვს, დიდებს ნაყიდი. განათლებული შეიძლება არ იყო მარადონა. მაგრამ პატრიოტი იყო. კი, ბუნებით იყო სოციალისტი. აი ამაში იყო სხვაობა. კაი, დავანებოთ მაგას თავი. რადგან სპორტსმენებზე აკეთებთ ეგრეთ აქცენტს. სოკრატესი აიღეთ. რა გააკეთა სოკრატესმა? დღეს რაღაცა ბურთი თუ გააგორებს მოედანზე, ყველა ქართული ოცნების ქანდარას ეჯიდება, ტრაქს აძლევს ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილმა გვიხსნა, ბიძინა ივანიშვილს უნდა უმადლოდეთ, აგერ ვიღაცა ზურიკო გამოჩნდა, აგერ კალაძე ვიღაცას ჩაუხტა ორი გოლის გამტანი საკუთარ კარებში ორი ავტოგოლის ვიღაცა წერს რა იყო, რა არ გინახია ავტოგოლი, კი მინახია ავტოგოლი, მაგრამ ორი ერთ თამაშში არ მინახია. აი ეტყობა მსოფლიო ისტორიაში ცალკე სირცხვილის სამარცხვინო ისტორიას დაწერს, რომ ორი გოლი გაიტანოს კაცმა ავტოგოლი საკუთარ კარში ერთ თამაშში. აი ესაა შენი სახე და შენი გუნდის სახე, შენი ნაკრების სახე, ივანიშვილი. და რა გააკეთა სოკრატესმა? სოკრატესმა ბრაზილიაში მაშინ ძალიან მძიმე ვითარება იყო. ყვაობდა ფეხბურთი, ყვაოდა ეს კლასიკოსები და ქვეყანაში იყო ავტორიტარული რეჟიმი, გენერალიტეტი მართავდა მთელ ბრაზილიას. რა ქნა იცით? ფეხბურთის მოედანი გამოიყენა რევოლუციური განწყობების შესაქმნელად. ხელისუფლებას კი არ შეუძღვრა ტრაქში. აი ეს გააკეთა. მანდამაინც თუ გინდათ თქვენ შედარებითი მორალი სპორტის და საზოგადოების ურთიერთობისა. აი თქვენ რატომღაც სპორტს და ხელისუფლებას უფრო უთანაბრებთ ერთმანეთს, ვიდრე სპორტს და საზოგადოებას. ეს ეხება იმ ტალახაძესაც, იმ გენო პეტრიაშვილსაც და იმ ყველაფერს. მე ვინც შემიცვა ტალახაძე რო დავენახე იმაში, რა ქვია, პარლამენტში. სათამაშოსავით რო ექცეოდა პულს. მე შემრცვა მის მაგივრად. მე შემრცვა იმ პეტრიაშვილის მაგივრად. აი როგორი შთაბეჭდილება მქონდა, იცი? სად მოვხვდით რო არ იციან რა. აი იმიტომ რომ იქ არც ტატამი იყო და არც შტანგა საწოლი. ეს არის მძიმე შემთხვევა ბატონებო. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ სად აღმოჩნდება ეს ნაბიჭვარი ფალოსი პრეზიდენტად დასმული ფეხბურთელი. სხვათა შორის უნიჭო და არაფრის მომტანი საკუთარი ხალხისთვის და ეროვნული ნაკრებისთვის. და მას რო ეტყვიან იმ კაბინეტში, რომ ხელი უნდა მოაწეროს ვიღაცის გენერლად გახდომას, ან პოლკოვნიკად გახდომას, ან მას რო ეტყვიან დაამტკიცოს რომელიმე სტრატეგიული თავდაცვის გეგმა ყველასთვის, ამ ყლეს რო ეტყვიან, ამ მართლა ყლეს რო ეტყვიან, ან რაიმე შესწორება შეიტანოს ამა თუ იმ ტაქტიკურ საკითხებში, როგორც მთავარსარდალ. არა, პრობლემაა. დაუჯდება აკია ბარბაკაძე მრჩევლად და ეტყვის სტრატიკოსი, სტრატეგოსი, რომ იცით, თქვენ ფეხბურთში რა თქმა უნდა ძლიერი ხართ, მაგრამ ომში ასეა მისაღებიო და ყვარყვარეში რო არის რა, გააჭერი, გადი გაუშვი, აღარ გავჭრა კაცო, აგერ გვირაბი ისა კლდი არისო და გაბურღეო ეს გვირაბიო, მიაწოდებენ იდეას. მანქენი კი ითამაშებენ, მაგრამ ამ ხალხს ხო დედის ტრაკი აქვს მოწყობილი. ამდენ თამაშ-თამაში. ამ ქვეყანას ხო დედის ტრაკი აქვს მოწყობილი. ამდენ თამაშ-თამაში. ამ დროს ეგერე ზედა კოშკიდან, სადაც აღამ ახმად-ხანს ედო თავისი ტახტი, როცა თბილისი ყავდა დაპყრობილი და ახლა ბიძინა ივანიშვილის შუშის კოშკურაა წამოჭიმული, გაკეთდება ზარი და ეტყვიან, შეყლეო ყვაველაშვილს. ეს არის საჭირო კონსტიტუციურად და გააკეთე. ახლავე ბატონო ბიძინა. მერე რა, თუნდაც ის არ პასუხობდეს საზოგადოების და ხალხის ინტერესებს, რა პრობლემაა? ეს არის ბიძინა ივანიშვილის აბდიკაცია. ერთადერთი კრიტერიუმი, რითიც ის დაინიშნა იქ. და არაფრით მეტი. და ამაზე საერთოდ კომენტარის გაკეთება ღირდა? დღეს რო ჩავხტე ეს ლაივი, მაგრამ იმისთვის ბარეურმა რომ იცოდეს რა უბედურებაში არის ყაველაშვილი და თვითონაც სხვათა შორის რომ იცოდეს რა უბედურებაში ჩაყო ხელი. იმიტომ ჯერ ერთი გასაგებია შევარდნაძე, გასაგებია სააკაშვილი, გასაგებია და ეს მერე მოყოლებული ტრიადა ამისი ივანიშვილის, მაგრამ არსებობს რაღაცა საკითხი, სადაც უნდა გიკარნახოს შინაგანმა გრძნობამ, რომ იქ არა ხარ რა. ეხლა მე რო დამსვათ მაგალითად, აი რომელიმე ვირტუოზების მუსიკალურ, ან თუნდაც ოპერაში რო დამსვათ რა. ოღონდ როგორც შემსრულებელი რა. მე თავს უფლებას მივცემ იქ რომელიმე არია შევასრულო. მე ხო ამას არ ვიკადრებ, მე ხო შევურცხვები. მე ხო დავიმარხავ საკუთარ თავს. კარგი, უფრო სხვა შედარებას მოგიყვან. აი ამ ყაველაშვილს ველაპარაკებ გამოყლევებულო. ვიცი მიყურებ. რო შეგიშვათ ეხლა ქირურგიული ოპერაციის დროს მთავარ ექიმად, მთავარ ქირურგად შეყვერო რო შეგიშვათ და სკალპელი მოგცეთ ხელში, ოპერაციას გააკეთებ? ხო ვერ გააკეთებ. ხო მოკლავ იმ საცოდავს, ვინც იქნება იმ საოპერაციო ნაბიჯზე. არა თქვენ ბევრს კლავთ, თქვენი მიდგომები ზოგადად სამედიცინო კუთხით, მაგრამ ზოგადად ამ შემთხვევაში შენზე მაქვს ლაპარაკი. ხო დაუპავ იმ ადამიანს. მერე ერთი ადამიანის დაღუპვა თუ არ გინდა და არ შეგიხადა. როგორც ქირურგი, საოპერაციო მაგიდასთან პაციენტის ბრჭყალებში გადასარჩენა. მთელი ერის დაღუპვა, ბიჭო, თავზე როგორ აიღე. თუ გგონია, რადგან ზურაბიშვილიზე უფრო მომსმენი პრეზიდენტი იქნები, რადგან მარგველაშვილიზე მორჩილი და საყვარელი იქნები ბიძინასთვის. ეს იქნება ისტორიაში შენი ადგილი? ამდენი სირცხვილი ხალხო სად ვატარეთ მთელი ამ ხნის მანძილზე რა? ჩვენ გამსახურდიას მერე არ გვყოლია ლეგიტიმური პრეზიდენტი, გულახდილად გეუბნებით. კრიმინალი დედამოტყნული სააკაშვილი მიერჩინა საქართველოში ყოფილიყო პრეზიდენტი და ხალხში ყოფილიყო ჭეშმარიტი ოპოზიციური განცდები და ბრძოლის ისჟინი, რაც მაშინ იყო, ვიდრე ეს ყლეები არიან დღეს. და ერი უფრო განეიტრალებული და იმპოტენტად ქცეული. მაშინ უფრო ქონდა სააკაშვილის დროს საზოგადოებას ბრძოლის უნარი, ვიდრე დღეს აქვს ხალხო. დღეს უკვე აი ხალხმა დაკარგა რა, ვინ სად იქნება.. გადიხვალ იმდენი დღე გადიდის მე. იმიტომ რომ სააკაშვილის დედასაც არ შევეცი იქ სადაც ის. მივცემ თავს ამის უფლებას რა. ბუნების უფლებას მივცემ, იმიტომ რომ ქვეყანაში პრეზიდენტი დანიშნეს, რომელიც პირდაპირ პარლამენტის სხდომაზე აგინებს დედის მუტერს, ვისაც უნდა. და მეც ვისარგებლებ რა შემთხვევით. გაოცებულია, გაოცებული. ვერ უმალავ განკვირვებას. სადამდე დავიცით? იცით რა, მართლა გეტყვით, მე მქონდა ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილის მათხოვრული სისტემა კოჭი გამსახურდიას უპირებდა პრეზიდენტის პოსტზე დანიშვნას. კოჭის და ამითი, რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა დამცირება ზვიად გამსახურდიასთვის, იმიტომ რომ არც მაგი და არც მისი შვილი რო ყავს გიორგი, ისე გვანან გამსახურდიას, როგორც ტურა ძაღლს, მაგრამ აი ივანიშვილი ამაზეც კი ვერ წავიდა რა. პირდაპირ დასვა იქ ტიპი, რომელთანაც არასოდეს პრობლემები არ ექნება. არასოდეს. აი ზურაბიშვილი, მარგველაშვილი, მან იცოდა ადრე თუ გვიან მის პატრონებთან ექნებოდა კონფლიქტი. და როგორ კონფლიქტში შევიდა, ხო უყურებთ. აი ამასთან კონფლიქტი არ ექნება და ახლა ყველაფერი გასწორდება და ახლა ყველაფერი კარგი იქნება. ივანიშვილი არის ბრუტალურად დასასჯელი ლინჩის წესით გასასამართლებელი. ლინჩის წესი, არანაირი გარანტია ამას არ უნდა მიეცეს. როგორც ჩაუშესკუს მოექცა საკუთარი ერი, ხო გახსოვთ როგორ მოექცა, დედამ მოუტყნეს იქ რა. აი ასე უნდა დაამთავროს ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ოჯახმა თავისი ექვთი მესეული ღვაწლი ქართველი ერის წინაშე, რომ მერე ერთხელ და სანდანოდ ყველამ გაითავისოს, თუ რა შეიძლება მოყვეს იმას, ვინც რაც ამ ფსევდო ექვთიმემ შეტენა ამ ქართველ საცოდავ ქართველ ერს რა. ეს გასაცოდავებულ, გამათხოვრებულ, საკუთარი სამშობლოდან გაყრილ ხალხს. მე არ ვეძებ არავის მიმართ რაღაცა იმას, რა ქვია, რომ აქეთა იქეთა, სრულიად თავისუფალი ადამიანი ვარ რა. ჩემ შეფასებებში. არა, ყაველაშვილი ჯერ შეხედეთ რა უნდა გქონდეს რას დონე უგვარით. პრეზიდენტის არჩევის უფლებაც კი წაართვეს ქართულ ხალხს, უმაღლესი მთავარსარდალის. ძლიერ დემოკრატიულ ქვეყნებში ლამის პროკურორს ირჩევენ მაგის დედამოწმა. პრეზიდენტის, ბიჭო? მაშინ რა, დემოკრატიული ქვეყანა რა ამერიკა? მოდი დანიშნონ პრეზიდენტი, მისი დედაც მოტყან იმ სენატიდან რა. რატო არ კეთდება ასე? აი იქ რაღაცა სხვა მოწყობის სამართალია. აბა ყველაფერს ამერიკას რო ბაძავთ? მაშინ ეგერ რუსეთს რო ბაძავთ, რატო ირჩევენ იმ რუსეთის პრეზიდენტს? როგორც ირჩევენ რანაირადაც ხდება. ხალხი რატო ირჩევს? ჩვენთან რა, ასე განვითარებული ვართ უკვე, ესე ნდობის ფაქტორი დიდია პარლამენტის მიმართ. იაგო ხვიჩიამ რო ამირჩიოს პრეზიდენტი და ემა რა ქვია, ლაშა ტალახაძე? ჰა? გადაფურთხება მინდა გვერდზე, მაგრამ თავს შევიკავებ. ამაში თავს შევიკავებ რა. სრულიად ნოლზე ზის სახელმწიფო ისეთი გაგებით, რომელსაც შეიძლება რქმეო და რაღაცა პერსპექტივაში მაინც შეიძლება გაგვიხედა, რომ რაღაცა მოხდება რა უკეთესი. ამ ქვეყნიდან გაიქცევა ყველა. ამ ქვეყანას მიატოვებს ყველა, ვისაც რაღაცის თავი აქვს. ეს ქვეყანა გახდება ისეთი პენსიონერების, რომლებსაც პატრონი არ ეყოლებათ, სამარის კარამდე მიაცია. ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ მე ამ შემთხვევაში და ჩემ ემიგრაციაზე. მე სხვა უნიკალური შემთხვევა ვარ ქოცების. დედამოტყნურის. რას გიზამთ? სახელმწიფოებრიობანაც თამაში. როგორი სიტყვა არის? სახელმწიფოებრიობა. რთული წინადადება მეთანხმებით, მაგრამ უფრო მარტივად შეასრულებს ამას იაგო ყოჩია. და ლაშა ტალახაძე და გენო პეტრიაშვილი. ვარსკვლავები გახსნილი აქვთ. თქვენ ვიღაცეები არ გეგონოთ ეგენი ჯერ ცაში ღმერთს არისხებდნენ და მერე ქვევით ჩამოვიდნენ საქართველოს მომავლის შესაქმნელად. ჩემპიონები არიან ესენი. დამსახურებული ხალხი. და ის რომ დიდ ძალას დიდი პასუხისმგებლობა უნდა, მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია ძალა გქონდეს. ჭკუა არ არის საკმარისი და საჭირო. თუნდაც საკმარისი არ იყოს. მე არ ვიცი ეხლა ვის როგორ რანაირად, მაგრამ რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამ ყველაფერზე, ამ პარლამენტზე ზოგადად რა, რომელიც ერთი პარტიის პარლამენტია. იქ არც საპატრიარქო არ მივიდა, გვერდზე დგას, ისინი დურბინდით უყურებენ პროცესებს. გამიჯნულია, ვითომ სხვა ქვეყნის პარლამენტია, ვითომ სხვა ქვეყანაში ხდება ეს ყველა. აბა იქ ეს თამაში ყოფილიყო ოპოზიციის ხელისუფლებიანი, მაშინ მივიდოდნენ დალოცავდნენ. ისე არ დალოცეს. მაგენის ლოცვით წყვიტავს უფალი, ვის უნდა ქონდეს წარმატება ამ ქვეყანაში ზუსტად, ვაი თქვენს პატრონს, თქვენ გამოყლევები წყვიტა. როგორ მეცოდება ხალხი, უბრალო ხალხი, ვინც ბაზრებზე, მარშრუტკებში, ხარაჩუებზე, ყოველდღიურ პურის ლუკმებზე დგანან, როგორც მებრძოლები. როგორ მეცოდება ეს ხალხი. როგორ მტკივა ეს ხალხი. ქართველ ერს პრეზიდენტის არჩევის უფლება არ აქვს. ქართველ ერს მხოლოდ და მხოლოდ აქვს იმის უფლება ამოირჩიოს ბიძინა. ბიძინა დიდი ძმა. აი ეს არის ჩემო კარგებო, ეს არის. წარე რეალობა ჩვენი ყოფის. ჩვენი უმძიმესი ყოფის, რომელსაც ჩვენ ვერ დავაღწიეთ თავი, ჩვენ ვართ ტყვე ჩვენი სოდვების, კაცო. ნუ დააბრალებს ნურავის ნურაფელს. გვინდოდა და მივიღეთ მისი ბედაობა. ერთხელ მაინც გვეყოს იმის გამბედაობა, რომ ვაღიაროთ რა, რასაც ვიმსახურებთ, რომ იმას ვიღებთ. რაღაცა მე არ მქონდა იმის განცდა, რომ უკეთესობისკენ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ მე სიღრმისეულად ვიცნობ შიდა გულს ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრების. და მე ვიცი, რომ კალაძე, ივანიშვილი, იქ გომელაური და კიდე ეს რა ბიჭურები ესენი, რომ უკეთეს თესლს არ წარმოშვებენ რა. მაგრამ ყაველაშვილი, კაცო, მე თქვენ წარმოგიდგენიათ, მე იმაზე კარგი წარმოდგენა მქონდა ქართულ ოცნებაზე, ვიდრე ეგენი სინამდვილეში არიან. კარგი წარმოდგენა ხო მე როგორი წარმოდგენა უნდა მქონდეს? დედის მუტას ვაგინდათ 24 საათი. ესე იგი როგორი კაცი მოიყვანეს, იცი, პრეზიდენტად? აი ძალიან მარტივ მაგალითს მოგიყვანთ რა. სანამ ბიძინა დაურეკავდა და დაავალებდა ვინმეზე დედის გინებას, მანამდე უკვე ფეხზე იყო, მანამდე უკვე როლში იყო და მანამდე უკვე დედის მუტელს იგინებდა, აბა ბიძინას ხომ არ დავასწარი აზროვნება, რომ ითხრას, რომ უკვე ნაგინები მაქვს მაგაზე დედის ტაკი. და ეს კაცი არის დღეს ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი. ან მალე გახდება. რა მნიშვნელობა აქვს გადაწყვეტილება მიღებულია, ხალხი რაშვაშია გვერდზე. გადაწყვეტილებას იღებს ბიძინა. არ ვიცი, საპატრიარქოში ერთი მინდა გკითხოთ მაგ თქვენ სატანებო. არის ორი კატეგორია რა ადამიანების, რომლებიც და რომლებსაც სწამთ, რომ ადამიანი მაიმუნიდან წარმოიშვა. არის ადამიანები, რომლებსაც ჯერათ, რომ ისინი აი. ბიბლიური თქმულების მიხედვით გაჩნდნენ თიხიდან რა. მე მინდა რომ ვირწმუნო ადამიანში ღმერთის. მაგრამ მე რო ვუყურებ ყაველაშვილს, მე რო გიყურებთ თქვენ, მე მჯერა რომ ადამიანში უფრო მეტი მაიმუნია ვიდრე ღმერთი. გულახდილად გეუბნებით ამას. არ ვაჭარბებ. ეს არაა შეურაცხყოფა. ეს არის ყველაფერზე საკუთარი სახელის დარქმევა. და მე გარქმევთ თქვენ ამ სახელს რა. რა ვქნა? სიმართლეა. ძალიან მძიმე სიმართლეა. არსად არ ჩანხარ და მერე აფარებული გაქვთ კონკორდატი. ჩვენ უფლება არა გვაქვს. ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით. შეიტენეთ ტრაქში ეგ კონკორდატი. შეიტენეთ. მე მჯერა რომ როდესაც ეს უწიგნური ფალოსი იქნება ინაუგურირებული, ანუ დასრულდება მისი კურთხევა პრეზიდენტად, პირველი მოვა საპარტიო ჯიშს, წაიკრუზება და ფარზე გაკოცებს რა. თუ ის ილია მეორე არ იქნება ცოცხალი, ვინც იქნება მის მაგივრად, იმას გემთხვევათ კიდევ ფალოსი. მაგრამ მაგი მოსულება ასე ხდება ხოლმე რა. იმიტომ რომ სხვანაირად აბა როგორ კაცო სარწმუნოება და სახელმწიფო ხო ერთი უნდა იყოს ხალხის წინააღმდეგ რა. აი ეს გააკეთეთ თქვენ, აი ესა ხართ თქვენ. თქვენ. ზუსტად თქვენ და არა სხვა. და ესეთი ხალხი, ეს ნაძირლები, კიტოვანზე ხელის გადახვეულები, ქართველი ერის გენოციდის დამტრიალებლები, უბედურები და მოღალატეები ხელს უწყობთ ზვიად გამსახურდიას მდევნას და მერე მკვლელობა განახორციელებთ თქვენ საპატრიარქოდან, თქვენ აბიჭო. და დღეს სუბსიდიაზე ზიხართ რა, მუდმივ სუბსიდიაზე 25 მილიონი არ გყოფნით. დედა გაქვთ მოსატყნავი. მე გიამბოდი ამათ რა. კაცი უნდა კაცი, მოსანახია კაცი თუ არა თქვენ აღმაშენებელი რო გიკეთებდათ სარზე, ძელზე გასმას უძახოდნენ ტრაქში შეთხრიდა უზარმაზარ სარს და პირში რო აუვიდოდა ეს სარი პროქტოლოგიურ ხურელს გადიოდა სარი. წამოწევდა მერე მთავარ მოედანზე და კალაძეს რო გათხრიდა ტრაქში და წამოწევდა ზევით, რო უყურებდა მერე გამოყვანებული ყაველა რაღაცნაირი და აღარ უნდოდა. რამე იმნაირის გაკეთება, რაც მის ბედს დაუკავშირებდა იმ სარზე გასმულ კალაძეს, პირობითად რო ამბობ. ნაცმოძრაობას დაამარცხე. ესე. რომელი ნაცმოძრაობა და რაღაცა წელიწადი დედამ მოუტყნეს ქვეყანას, ნაცმოძრაობას გადაასწრეს აბსოლუტურად ყველა სისასტიკით, ვინც ისე კაცი არ მოეპოვებათ იმაში პარლამენტში, კაცი არ მოეპოვებათ პარლამენტში, ოღონდ მართლა რომელსაც ნაცმოძრაობის სკოლა არ აქვს დამთავრებული. ერთი ორს ახლა აიყვანს ყაველაშვილი ამ მაინც და всё. რჩეველი მარჯვენა, მარცხენა ფეხის მომხანი, მარჯვენა ფეხის მომხანი, თვალეთში რო გავა ტრაქში ქაღალდის გამომსვები, აი ესეთი შტატები აქვს და ესეთი შტატებით ანადგურებდნენ ქვეყანას, პრეზიდენტის ბიუჯეტი, იქ მდივანი მარჯვენი ფელდეგერი, მარცხენა ფელდეგერი, ტელეფონისტი პირველი, მეორე ტელეფონისტი, მძღოლი პირველი, მძღოლი მეორე, დაბრონილი მანქანა ხუთი. კიდე წუწუნებენ ესენი პენსია არა რა ეს პენსია უნდა საერთოდ არ უნდა იყოს საქართველოში პენსია. რატო უნდა იყოს პენსია? რა არ მოგწონთ სამართლიანობა პენსიონერს რო 200 ლარი აქვს პენსია და აგერ ნაშრომ მაწვალე პენსიონერს პარლამენტარს რო 10,000 ლარი აქვს პენსია და უბედურ მაწვალე ნაშრომ პენსიონერს 200 ლარი არ მოგწონთ, არ დაიმსახურეთ ეს? როგორ არ დაიმსახურეთ, თქვენ დაიმსახურეთ მაგით. იტყვის ვიღაცა ნიშნის. მოგებით ლაპარაკობ, რის მოგებით კი არ ვლაპარაკობ. სიმართლეს გელაპარაკები. მწარე სიმართლეს გელაპარაკები, რომლის გრძნობა შენ არ გინდა, რომლის დანახვა შენ არ გინდა. ეს რო გინდოდეს, რო ესეთი რაღაცეები ასე არ ხდებოდეს, მაშინ გექნებოდა ამასთან მიმართებაში ძალიან სხვანაირი აზრი. ძალიან შეკრული საზოგადოება იქნებოდა. არ ქონდა ქართველებს ერთმანეთში ისა გაგება, სიყვარული და ემპათია. აბა ამ ხელა საბჭოთა კავშირს რო დაუდექით და გავკარით ბეჭი და გამოვედით იმ მდგომარე როგორ გამოვედით? ხალხი თუ არ გამოდიოდა, ფეხზე თუ არ იდგა ხალხი და როგორ არა, ქონდა და იმაზე მეტი ქონდა ვიდრე სხვას ოდესმე ქონია. ამან მოგვიტანა ჩვენ აქამდე ვიღაცა ზღაპრებს ნუ მოყვება რომ ქართველმა არ იცის იმის კეთება, რასაც შედეგი მოაქვს. არ უნდა დღეს ქართველს მაგის კეთება. დღეს უნდა ქართველს ის, რასაც იღებს. აი ერთი რაღაცა ეშლება. საკუთარ ქვეყანაში უკვე უმცირესობაშია დარჩენილი. და როცა მოუნდება იმის კეთება, რაც მისთვის იქნება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, მერე ნუ აღმოაჩენს, რომ ამის ძალა აღარ ექნება. ესე იქნება. ყაველაშვილი ზუსტად. რა გათენდა ის დღე, ახლა თქვენ წარმოგიდგენია რა ყაველაშვილის ცხოვრებაში, აი გათენდა დღე და პრეზიდენტი ხარ. არა და იცი რომ მთელი ცხოვრება ყლე ხარ. მაგრამ უცებ პრეზიდენტი გახდა. ეი დედა, ხალხის რჩეული ბრჭყალებში. ხალხის ხმის გარეშე პრეზიდენტი ხარ. აი რა თქმა უნდა, რუსებს CIA не надо. Не надо, не надо. Теперь не надо думать, за тебя думают. გამოთქმაცაა, შენ ფიქრი არ გინდა, შენ მაგივრად ფიქრობ. მაგას ფიქრი არ უნდა. ვის მაგივრად იფიქრებ? აი, ხომ არ გეცნობათ მართვის სტილი? ხომ არ გეცნობათ ფორმა და ხომ არ გეცნობათ მეთოდი, საიდან მოდის ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენთან როგორ არის, იცი? უფრო მძიმედ. ვიდრე შეიძლება სადმე იქ იყოს, ჩვენ ყველაფერში ვართ წინ მწრები საზოგადოების ნაწილი. აი როგორი საზოგადოების, იცი? ჩვენ პაპზე მეტი კათოლიკები ვართ, კაცო. ამიტომ თუ სადმე არის პროჭი და ჩვენ გვწვრთნის პროჭობაში, პატარა ხანში ის პროჭი აღმოაჩენს, რომ მასზე დიდი პროჭი გამოზარდა. ეს არის. შენ შეიძლება არ მოგწონს სიმართლე, მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ რასაც მე ვამბობ ტყუილია. ამათ რო უყურებ კოცებს, ხო? თანდათან ადამიანში მაიმუნის უფრო მჯერა ვიდრე ღმერთის რა. ყოველ შემთხვევაში ქართული მიმართულებით ასე არის რა. თუ ასე გაგრძელდა, არ ვიცი. მაინც რამოდენიმე შეკითხვას დავსვამ თქვენს მიმართულებით. კარგი, მოიყვანეთ ეს პრეზიდენტად. მოიყვანეთ რა, ნუ კითხვას აღარ ვაპირებ კითხვის დასვამას, მომიტევეთ რა, უფრო სწორად მინდოდა მეთქვა ჩემი ანალიზი რა იქნება რა პატარა ხანში. პატარა ხანში მოხდება ის, რომ ეს 86 ქოცი თუ რაც არიან იქ იმ ერთპარტიულ ბუნაკში შეყრილები რა, თავს რო პარლამენტს უძახიან, დაიწყებენ სხვა თამაშს. საქართველოს კონფედერაციის ფორმით გადაკეთების პროცესს და ანუ ახლა ყაველაშვილი იტყვის, აბა რაო, რაღაცო მე უნდა გავხდეო პრეზიდენტი, რომელიც ქვეყანას გააერთიანებსო და იქიდან რუსეთიდან უკვე ყველა ჩაწეულია და საბოლოო ჯამში კიდე ერთი დაქუცმაცება ჩვენი ერის ისე, რომ პატარა ხანში რო დაჭირდეს გურულები იტყვიან კაცო ჩვენ გურულები ვართო და ამ კონფედერაციიდან გასვლა გვინდა. მეგრელები იტყვიან იქ ყავთ. თავიანთი დაბოზვრები, ჩანერგილები, ზოგადად ვატყობ. აი ეს არის, მე კი არ ვამბობ ამას რა, რომელიმე კუთხე, კახეთიც მე კიდეც ვამბობ. კონფედერაციის ფორმა, როდესაც მზადდება ეს მოდელი სახელმწიფოებრივი მართვის, მაშინ დევს ასეთი რაღაცა, რომ ამ კონფედერაციაში ყოფნა ვისაც არ უნდა, იმას შეუძლია გავიდეს რა. ამიტომ ეტყვიან, ხა არ კახეთი არ გინდა ამ საქართველოს კონფედერაციაში, თვითონ კონსორციუმია რა, აბა. წადი გადი მერე გვერდზე რაც გამოაცხადეს რომ სახელმწიფო რომ მიიღო. აქეთ სამეგრელოში ააყვირებენ ერთ მაბოზას, იქეთ ააყვირებენ, აქეთ იქეთ ააყვირებენ. საბოლოო ჯამში ეს ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი ნაწილები აფხაზებად და ოსებად რომ მოიხსენიებენ საკუთარ თავს. იტყვიან ჩვენ რა გვინდა თქვენ შიგნით ჩვენ რა გვინდა ჩვენთან თქვენ შიგნით მქონე უზარმაზარი პრობლემა კონფედერაციის სახით გამოვლინდა ეს ყველაფერი. აი რა იქნება? და ეს მისტერიული გაერთიანება ჩვენი აღმოჩნდება დიდი ტუალეტი, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივ დონეზე გარდაქმნილ ოფიციალურ იურიდიულ დოკუმენტებს აქვს ვადა იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება მისმა შემქმნელებმა იცხოვლონ და იცოცხლონ. აი რატო არის საჭირო ეს თავყლე პრეზიდენტად? კაცი, რომელიც არასოდეს იკითხავს, არასოდეს დასვამს შეკითხვას, ეს რატოა ასე? ახლა მიხვდით რა არის მთავარი ამოცანა ამ ყველაფრის? აი ესე მოხდება ეს ყველაფერი. აი თქვენ დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა, თუ პატარა ხანში აი ამ მუწიგნურმა ბიჭმა, უწიგნურმა, არა გაუნახლებელმა, აი ესეთი თამაშებით არ მოუტალოს ქვეყანას გაერთიანება და დამოუკიდებლობა და ვიტყვით, აუ ბიჭო, რა ნეტა ადრე მე მეყვანა პრეზიდენტად ეს ფეხბურთელი, მერე რა რო ყლია სამაგეროდ პატრიოტიაო და ტაშსაც დაუკრავთ პატარა ხანში. გვექნება წარმატებული ქვეყანა, აშენებული ქვეყანა და მივესალმებით ამას. ამ დროს ჩვენ რიგითმა ადამიანებმა არ ვიცით, რომ იქეთ ძლიერი სახელმწიფოები რო არიან ჩრდილოეთში, მაგვარი ისეთი, თუ მინდა აქ. იმათი ანალიტიკური ბიუროები 100 წლით, 50 წლით, 150 წლით თვლიან გეოპოლიტიკურ პროცესებს. არც ერთი ომი, არც ერთი დაყოფა, არც ერთი რაღაცნაირი გეოპოლიტიკური ცვლილება ჩვენ რო გვგონია შემთხვევით. ამ დროს სულაც არ არის შემთხვევით. ეს არის პროგრამის ნაწილი, რომელსაც იმ დროის, იმ სივრცეში ერგო განხორციელება გეგმიური იმის მიხედვით რა. მეგობარო, აგე რა რამოდენიმე უსახელო და არველაძე არველაძე, ანზორი არველაძე შემოვიდა. და ანზორი არველაძეს არ მოწონს, რომ მე ვლაპარაკობ ფეხბურთელზე. ეს ვიღაცა იმ გაფუჭებული თესლის ემბრიონის ნათესავი იქნება. შოთა არჩილ, შოთა არჩილ. ის თინა ხიდაშელს რო საშოს გალოვკას უწუწნიდა რა. შოთა არჩილ. იმის გახარიას პარტიაში რო უნდა და თვითყია იძლევა. ხან პოლიტიკაში რო უნდა და ხან არა. აი ეს მარინა ბერიძის დიშვილი ის ყველასთვის ცნობილი მარინიკო ბერიძის დიშვილი. აი მისი ახლობელი იქნება ანზორ არველაძე. გამოექანე ანზორ. პირდაპირ გეტყვი. პრეზიდენტი გვყავს ისეთი, რომელიც უკვე დღეს აგინებს რა, მაშინ მტყნისობა. ხო და გეტყვი, შენ დედაც მოტყე ანზორ თუ არ მოგწონს ჩემი სიმართლე რა. წადი და გაულოქე ეგ შენ პრეზიდენტს ერთი დირკა. ხო და რა ვიცი ახლა შენ შეკითხვას როგორ უპასუხობ წესიერად მე ავადმყოფი ვარ თუ არა ავადმყოფი, მთელი ხელისუფლება სტიქიურ ქრონიკულ ავადმყოფობაში გყავს და შენ აგერ თურმე სიმართლის თქმას არ აპატიებ ხოლმე, იმიტომ ნარატივჩიკი ხარ. შენ კი არა ბარეო. არა უშავს, მე როგორმე ავიტან ამას. არ მოწონს ხალხს, წერენ კომენტარებს ყაველაშვილი არ მოწონს ხალხს პრეზიდენტი, ამიტომ რას იზამთ რა? შეიძლება ბევრი რამე არ მოგწონთ, ბიძინად გეტყვით, მაგრამ მერე რა, გაამართლებს. პატარა ხანი მოიცადეთ, ითმინეთ და გაამართლებს. და მხედართმთავარი რო იქნება შევალთ, ალბათ სამინისტროში იქ ისეთ რეფორმებს გააკეთებს ეს. ისედაც აკლდა სამინისტროს ანზურება. ბედა ქონდა ექაურობას ნატირები, რა ვიცი, აქ ვინმე ნაბიჯვარი ქვეყნის მოღალატე და მტერი იყო, არ დააკლა ექსპერიმენტები. ზოგი ამ პოზაში გახადა გენერალი, ზოგი იმ პოზაში გახადა გენერალი. წაგებულ ქვეყანას იმდენი გენერალი ყავს ხალხო. თქვენ მაგი სიას რო ჩახედოთ ამ ქვეყანაში რამდენი გენერალი გახდა. ნუ ნაპოლეონის არმიას შეშვიდდებოდა ამდენი გენერალი ეს ბოროდინოს ომის დროს, თუნდაც ვატაო. საბაგიეროდ საქმე არ იციან, მაგრამ სექსი იციან. ამიტომ ძალიან წარმატებული არსენალი გვაქვს გენერლების, ზოგი ბიძინას ულოკავს პირდაპირ ტრაქში. აი გენერალი გახდა კაცი. იცით? გენერალი გახდა კაცი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ახლობელი იყო. აი იმიტომ გახადეს გენერალი ბიძინა ივანიშვილისთვის ეს სიამოვნებაა. არის ესეთი გენერლები თავი სამინისტროში. მაგრამ ეხლა რომ მივა ყაველაშვილი, როგორც მთავარსარდალი, ის რადიკალურად შეცვლის მიდგომებს და ამ დროს დაიწყება ჩვენი ქვეყნის სამხედრო აღმშენებლობა და ჩვენ თუ მშვიდობიანი და პოლიტიკური ნაბიჯებით არა, სამხედრო ძალით დაიბრუნებს ჩვენს დაკარგულ ტერიტორიებს თვითონ იქნება მთავარსარდალი. და უკვე წარმომიდგენია როგორი მთავარსარდალი იქნება ეს ბლაგვი სახე. როგორ შეტევებს განახორციელებს და როგორ ამხედრდება ის კაცების გულში. აიხსენებს თავის ძველ საბრძოლო გამოცდილებებს, მაშინ როდესაც ხალხი დადიოდა დუბაიდან დუბაიში, იქა თვითონ ხო ომობდა ამ ქვეყნის გიგისთვის, სახლში აქ მკერდი ჭრილობებით, დაუდგება კობაია კობალაძე გვერდზე და ტრაკს გადააფარებს თუ ვინმე შეაფურთხებს, რომ შემთხვევით კობალაძის ტრაკს მოხვდეს ნაფურთხი და არა ყაველაშვილის სახის. ნანახით ამ ქვეყანაში, მაგრამ იქეთ რო იყოს ეს სარკაზმი ჩემი, აგერ უხუცესმა ქოცმა ამ ერთუჯრედიან პარლამენტში სხდომა რო გახსნა ლადო კახაძემ, პირველი რაც გააკეთა, ბიძინა ივანიშვილს იამბორა ხელზე. ნუ რა უნდა გიკვირდეთ? ზოგადად მსოფლიოში ცნობილი ან ქალებს კოცნიან ხელზე, ან მონარქებს კოცნიან ხელზე, ან კოცნიან ხელზე ბანდის მეთაურებს. რომელია მონარქი, ეს არა მყავს ფეოდალობა, შეიძლება იბრალებს, მაგრამ ივანიშვილები საქართველოში არასდროს არ იყვნენ არც მონარქიულ, არც საბატონო, არც ფეოდალურ, ესეა ისტორია. გვარ გადაკეთებული არაქართული წარმოშობის ორგანოა ივანიშვილი. ყველა მიცის ეს კარგად. და ეტყობა კიდევაც ნიშვილისას ათასლიანი. ხელზე ეამბო. მაგრამ არ უნდოდა ბატონ ლადოს ხელზე ამბორი, ტრაკზე უნდოდა რო ეკოცნა. ტრაკზე უნდოდა რო ეკოცნა, მაგრამ ტრაკს აცდა ლოყა და მოხვდა შემთხვევით ხელზე და განხნევეთ ეს მოხუცი მხცოვანი პროქტოლოგი და აკოცეთ სიღრმისეულად იმ სურათს, სადაც ესეთ თაყვანისცემას ვიყურებთ, იმიტომ ერში ეს თუ არ იქნა ფასდადებული ესეთი საქციელი, შორს ჩვენ ვერ წავალთ. პატივი ვცეთ ერთმანეთის გრძნობებს, მერე რა რომ პოლიტიკოსია. წერს ხალხი, ახლა თურმე არც ბიძინა არ მოსწონს. თუ არ მოგწონს ბიძინა, მაშინ ადექი და ჩამოაგდე ის. ვალდებულებაც არ გაქვს მაგის. რას იზამ? ყველა იყიდა ბიძინა.. ბიძინას აქვს ერთი საუკეთესო ნიჭი, ეს არის მას არ ენანება ფული იმაში, რომ ძალაუფლება იპოვოს. მართლა არ ენანება, ოღონდ იცით რა არის, არ ენანება და კარგად აქვს შესწავლილი ეს ფსიქოლოგია და ვეფხისტყაოსანში როა უფსა მორჩილებს ყოველი იგიცა ვინო რგულია. აი ამ ფილოსოფიით დგას მისი ძალაუფლება. თუმცა დასასრულს შეიძლება ისეთი მოვლენა უღებდეს მის ყოფას არს და ბოლოს, რომ მაგის წარმოდგენა შეიძლება ქონდეს რაღაც და არც უნდა ქონდეს, იმიტომ რომ უწინური კაცის ხვედრი ეს არის საბოლოო ჯარში. ივანიშვილი თავიდან ბოლომდე შექმნილი დანიშნული მილიარდერია ეს. ის მეტი არავინ არ არის, მას ეს ფული თვითონ არასოდეს არ უშვებია. იმას მისცეს ეს თანხები და უთხრეს შენ ხარ ეს მილიარდერი და განკარგავ ამას, იმიტომ რომ ჩვენ შენ ბოლომდე გაკონტროლებთ და ხვალდაზე ასე აკეთებს ამას ანალიტიკური დეპარტამენტები უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების, რომლებიც 50-100 წლით, ამ შემთხვევაში შეიძლება 20-10 25 წლით მოვლენებს თვლის რა. არ უნდა გიკვირდით, ჩემო კარგებო. ასეა, ასე ხდება, ასე ხორციელდება ეს ყველაფერი, ამიტომ ეს ძალიან ბუნებრივი შემთხვევა არის და ამ ყველაფერს ნუ მიიღებთ მაინდამაინც ესე ტრაგიკულად. ასე. მძიმეა სათქმელად ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის ჩვენი ყოფა, ჩვენი რეალობა და ჩვენ შეგუებული ვართ ამ უბედურებას. მივიღეთ, მოვხარშეთ ეს კაშა. ეხლა უნდა ვჭამოთ ეს კაშა. საქართველო ჭაობი. პატარა ხანში კიდევ უფრო დიდი ჭაობი იქნება და აი თუ ვინმეს არ ეზარება ამ კონცერტების ყურება, დადგეს და უყუროს. აბა ვიღაცა რაღაცა სიტყვის ჩემ სუვერენიტეტში ერევი? ჩემ სუვერენიტეტში როგორ კაცო, გარე ძალების მიერ თვითონ არ იყვნენ გარე ძალების მსახურნი. და გარე ძალებმა როდესაც საქართველოში დასაყრდენი ვერ პოვა ისეთი ფორმით, როგორიც ესენი არიან, გამსახურდიას რეჟიმს ესროლა ავტომატი. კი, ეს იყო გლობალური შეთანხმებული გადაწყვეტილება პრეზიდენტ გამსახურდიას ლიკვიდაციის, ჯერ პუტჩის და მერე ლიკვიდაციის. ეს მათ ესენი არ სჭირდებათ ესეთი ფორმით მოვლენების განვითარება, იმიტომ რომ აქეთაც და იქეთაც ყველა ძალა მართულია გარედან და მათ პრობლემა არ აქვთ სცენარი ასე თუ ისე გადაწერან. აი ეს არის რეალობა. ყაველაშვილი პრეზიდენტად. კიდე ერთი ბნელი სიზმარი. და ახლა მოგწონს თუ არ მოგწონს ამ უბედურების დანახვა უნდა შეძლო კაცო რეალობაში როგორც არის. ეს არის მწარე სარკაზმი ჩემი მხრიდან, მაგრამ ამ სარკაზმს სად გამართლება ამას ყველაფერს ასე ჯანსაღი ზევით ვერ შეხედავ რა. ცოტა ირონია თუ არ გაურიგე, გული შეიძლება გაგისკდეს კაცო. ამდენი სიყალბე ქვეყანაში. ღარიბაშვილს ერთ ზარში ხდიდა აკადემიკოს ის ნადუჭვარი კოსიო. კი რა კაცო, მეცნიერების ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა თუ ვინც ევზიდით. კი ბალალაიკა მე ვანიჭებთ აკადემიკოსს, ბიჭო, რა პრობლემა არის? და შალვა ნუცუბიძის, კორნელი კეკელიძის და იმის ქვეყანაში, რა ქვია? ჯავახიშვილის ქვეყანაში ღარიბაშვილი იქნებოდა აკადემიკოსი. პრობლემა არ არის. ნაშრომის დაცვის სამეცნიერო პოტენციალის გარეშე მეცნიერი ხდები. რა პრობლემაა? ექიმობა გინდა გაგხდიან. მხატვრობა გინდა დაგაბრალებენ. მუსიკოსობა გინდა? რა პრობლემაა? ესეთი რაღაცა მარტო შეიძლება საქართველოში შეიძლება მოხდეს, იყო მხატვარი და იყოთ ამ პუტჩის ხელმძღვანელი, ბოდიც, კიტოვანი მხატვრად ეგ არასდროს არ ყოფილა, გადამტრიალებლად კი გამოდგა. აბა. ქვეყანაც სამართალი რო იყოს და ადამიანში ღმერთის რო ვიწამო მეტად ვიდრე მაიმუნის, გამსახურდია უნდა მომკვდარიყო ტყვიით და კიტოვანი თავისი ბუნებრივი სიკვდილი. ღმერთო მაპატიე, განა შენ სახებს ვგმობ. უბრალოდ მუცნაური სამართლიანობის მიკვირს ადამიანებს რო გვაქვს დიდა მიწაზე რა. იმ უცნაური სამართლიანობის, რომელსაც არანაირი შეხება არც უფლის სამართალთან და არც კაცის მიერ ფურცელზე დაწერილ კანონთან არა აქვს, რომელსაც სულ უნდა კაც რო იყოს კანონი სამართლიანი, მაგრამ რატომღაც სულ მურუსიძისნაირი სამართლიანობით მიგვდის ყველაფერი, იმიტომ რომ ვინც წერს იმ კანონს, ისე ცვლის მერე როგორც უნდა და ვიღებთ იმას, რასაც უნდა. ეს არის და ეს არის. მე ბევრ რამეზე შეიძლება გამაჩნდეს ჩემი შეხედულებები, ჩემი აზრები, მაგრამ ამ ყაყი რეალობას აი ესეთი პროტესტის გარდა რითი უპასუხო? გიორგი მწერს, აგერ შენ ხო არ გინდაო პრეზიდენტობა, ბატონო გიორგი ღმერთმა დამიფაროს. თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ჩემს გაკეთებულ განცხადებას, რომ თუნდაც მე პარლამენტში ყოფნა მქონოდა სურვილად. ღმერთმა დამიფაროს. არასოდეს მე არ მქონია იმის სურვილი მომხდარიყავი იქ, სადაც ნაძირლების ქვედანაყოფი ასე უსინდისოდ ფატრავდა ჩემ ღარიბ ხალხს. მე ხუთჯერ გამოვედი სიტყვით იმ პარლამენტში და მერე იქ კარი დამიხურეს, არ მიშვებდნენ, იმიტომ რომ შეეშინდათ. თუმცა გარედან უფრო კარგად ვლაპარაკობდი, ვიდრე შიგნიდან შეიძლება მაგათთვის რამე მიმეფურთხებინა. რატო ვლაპარაკობდი? იმიტომ რომ იქ მიკროფონს მირთავდნენ და გარედან კიდე საუბარი უფრო თავისუფლად შემიძლია, ასე რომ ამბიციები არ მაწუხებდა. ერთადერთი რაც მინდოდა, ჩემო კარგო არ დაგიმალავ სამოქალაქო საძლევო საზოგადოების სიძლიერე მინდოდა. მოდი პირდაპირ გეტყვი, სულ ყლერზე მკიდია კაცო, ვინც გინდა ის იყოს პრეზიდენტი, ვინც გინდა ის იყოს მთავრობაში. თუ მე ძლიერი ვარ გარედან, თუ მე შემიძლია იმას ვაკეთებიო ის რაცა ეროვნული ინტერესი და ხალხის ინტერესი, სულ არ მკიდია მე იმ პრეზიდენტს რა ერქმევა, ყაველაშვილი თუ ივანიშვილი. რატო არა ვართ აქეთ ძლიერები? ეს არის უბედურება. აგერ შეხედე. უიო, რა ჭორიკანა ხარო ეს, არ ველაძე მეუნება ეს გამზდელი მოტყმული. მე ვყოფილი ვარ ჭორიკანა, სიმართლის თქმა ყოფილა ჭორა. მაშინ თუ სიმართლე ჭორია, მაშინ სიმართლეს რა ქვია? ყველაფერი შექსპირის 66 სონეტივით როგორ მიდის რა. შექსპირის ქვეყანას კი ეშველა ინგლისია იქ, მაგრამ რუსთაველის ქვეყანა რატო ვიძირებით ცრუთა ჭაობში და ცრუთა ქვეყანაში რატო გადავიქეცით ასე არ ვიცი. გმადლობთ ქალბატონო ნინო თქვენი კომენტარისთვის, თქვენი პოზიტიური ხედვისთვის. წავიკითხე ახლო. ქალბატონს მოსწონს ჩემი გამოსვლები. შეგიძლიათ უყუროთ, შეგიძლიათ ვისაც გაქვთ ჭეშმარიტების აღქმის უნარი, გამოიწეროთ ეს არხი ჩემი, არ ვიქნები წინააღმდეგი. ალტერნატიულ ინფორმაციას და ჩემს გრძნობებს გადმოვცემ, აქედან და რა ვიცი, თუ თქვენი გრძნობების თანახმაა. ესეა, ყველაზე დიდი სიმართლე მაინც კაცობრიობას და ადამიანებს, რაც მონაპოვრად ხვედრიათ, ესაა მართალი სიტყვა და მე ვფიქრობ, რომ მე ვაძლიერებ სიმართლეს ჩემი მართალი სიტყვით. თქვენც გააძლიერეთ ჩემი სიმართლე თქვენი თანადგომით, გამოიწერეთ ეს არხი და ვიყოთ ერთად. მანამდე ყაველაშვილს ჩვენი პროტესტი აქედან დაუფლისეთ.